შედავთ ნახშირი გადის. როგორც შახტიდან გამოდის, ესე გადის ქალაქიდან ეს ნახშირი. ხო და თუ არ არის ეს ნახშირი საჭირო, მაშინ რატო გადის ეგენი აგვიხსნა? გადის. ეს არის ხელოვნურად, ყველაფერი გვიწყობენ ხელოვნურად. მაგრამ ხელოვნურობაზე აღარა უკვე გავაფრთხილეთ ერთხელ იყო ლაპარაკი, რომ არ უნდა გაკეთდეს ასე. ყველანაირად ჩავაყენეთ ყველა საქმის ყურში. შეგპირდნენ 31-ში ვაპირებდით გაფიცვას. შეგპირდნენ, რომ ყველაფერი რიგზია, იქნებით ისე, როგორც მუშაობდით. დღესდღეობით დღეს მივდივართ და გამოგვიცხადეთ ასე, რომ გადადიხართ 12-ან 15-ან სამუშაო დღეებზე. 15 დღე რა? გასაგებია, შევალ ყველანაირ მდგომარეობაში თუ დავინახავ, რომ ზემოდან რომელ კაცსაც კაბინეტში ზის 5-6 ადამიანი, რომელიც აბსოლუტურად არაფერს არ აკეთებს, შეიძლება თვითონ უკეთებდნენ რამე საქმეს. ჩვენ კი სერზი არიან სულ ყველა, ღებულობენ 900 ლარზე ნაკლები და ადამიანთა ხმები მიჭები, ათასობით აქვთ, ათასობით ლარები ასაღები. 1000 ლარზე ნაკლები არც ეს არ აქვთ, ხელფასი ასაღები და მაგენიდან უნდა დაიწყოთ. მაშინ და გაუგებდი, მაშინ და დაუდგებოდი ყველანაირად გვერდში, მაგრამ არაფერს არ აკეთებენ მაგისას. დაიწყეს ჩვენიდან უშებით. შეგვიძლია რომ ხელფასები არ მოაგდება და შემცირებები არ იქნება და გადაგვიყვანა იმა ავტეხე ეს პატარა ბუნდი თელი შახტა უბნები გადიყვანა 10-დღიან სამუშაოზე. მე შეცვალა ეს გადაგვიყვანა ახლა მთლიანად ოქრი და რემონტის უბანი დატოვა ისავის 10-დღიან. ხო და ჩვენ გადაგვიყვანა რა გინდა? ხელფასი გაგვინახევრაზე მეტი ძირსობს. რა გითხრათ თქვენ ტრაიკოვსკი მე? ტრაიკოვსკმა ვიცხრა ჩვენ რომ ხელფასები არ მოაკეთება. ძიახ, მაგრამ ეხლა რას გეუბნება? ეხლა რას გეუბნება და 28 ლარზე დაგვიხურა 64 ლარიანი დაგვიყვანა 28 ლარზე. პირველ უბანს ვისაც გინდათ მუშაობა? ვისაც გინდათ იმუშავეთ, ვისაც არ გინდათ წადითო. ეხლა რომ იყავით თქვენ შესული ტრაიკოვსკისთან და დირექციასთან ქონდათ საუბარი, რა გითხრათ? აი რა იყო მისი ეხლანდელი სიტყვა? მე არ საბუთიერი მაჩვენეთო მე თუ შეკპირდითო. ანუ უარყო მან ერთი თვის? უარყო თავისი ერთი თვის ნაკვამი შეპირება უარყო. ამ ხალხის როგორ უნდა ვიწამოთ? არავითარ იმედს არ გვაძლევენ. პირიქით 500 კაცი ახალ წლამდე შემცირდებაო კიდე. პარაფ საფეხურებრივად. ჩვენ გავაკეთეთ ის შეღავათი რომ ახალი მთავრობა იყო არჩეული, არავითარი წინა გაფიცვაზე ალბათ თქვენ ზანდებოდით, არავითარი ხელფასის მოევატებაზე არ მქონდა ლაპარაკი, როგორც იყო შენარჩუნებული იყო ის ხელფასები. ეხლა ჩვენ რაღაც დავიწყებთ. ხელფასის გაორმაგებასაც მოვითხოვთ და მან ამარჩევალთ თეატრულებზე და სხვა ზნაკლები ჩვენ არა ვართ. ჩვენ გვყავს ოჯახები, ჩვენ გვყავს შვილები, ტყიბული იყო ისეთნაირად ჩახშობილი, რომ სოფელში უფრო მეტი ხალხი დადიოდა ვიდრე აქ. ბევრი დაუბრუნდით, გავაკეთეთ ისე ვისკარებებით. გაიხსნა ოჯახები ჩამოვიყვანეთ და ამკარებებს მეორედ თუ არ დაგვახურვიებს ეს დღევანდელი მთავრობა, დიდ მადლობას გამოუცხადებთ ჩვენი მხრიდან. გვერდში დაუდგებით ყველაფერში. ეხლა ხან შევიტყვე ჩვენ მეშახტეებმა 250 კაცის 250 მეშახტეთა სია შესული არის უკვე კადრებში. ეს გადაცემული არის საშახტო სატაბელოდან და ამ 250 კაცზე თხოვენ კადრებს და კადრების განყოფილებას, რომ დაწერონ ამ 250 კაცზე განთავისუფლების განცხადებები და ბრძანებები. ახლა ხან შევიყავით ჩვენ კადრებში შესული რამოდენიმე მეშახტე, რამოდენიმე თანამშრომელი და ვესაუბრებთ კადრების უფროს ქალბატონ ლალის და ქალბატონმა ლალიმ გაგვცა ესეთი პასუხი: სია იმართალია შემოსული არის სატაბელოდან, მაგრამ ჩვენ არ ვახდენთ არანაირ ღონისძიებას და არ ვწერთ არანაირ ბრძანებას. და ეს ბრძანება გაუწია ბატონ ხალეიშვილს. განთავისუფლებას 250. არა, შეაჩერეთ ეს და ჯერ არ მოხდეს არანაირი რეაგირება. ანუ გამზადებულია სია? გამზადებული არის სია 250 კაცის შემცირებას. ეს ვისი ბრძანების არის? ეს გადმოცა ზედამდგომებმა სატაბელოს და სატაბელოს მოთხოვნის გადაეცათ სია. დღესვისაც გვიწევდა სმენაში წასვლა და არ წავედით. ამ ხალხის სია არის შედგენილი და შესული არის კადრებში. ანუ საშიშროა ისევ თქვენი განთავისუფლება. კი ბატონო. რავი, თუ ვინმეს ახლა სურვილი და შესაძლებლობა აქვს ამ ქვეყანაში რომ ამ პრობლემის მოგვარებას ჩაერთოს, უნდა ჩაერთოს ჩემი ასე. თქვენ ერთი თვის უკან ძანდებოდით აქ და მაშინაც ანალოგიური პრობლემა იდგა, მეშახტები გაფიცულები იყვნენ და აქ იყო რაღაც შეთანხმებაზე საუბარი. ეს არ ვიცი სიტყვიერი იყო თუ წერილობითი იყო. და აი იმ საუბრის შემდეგ ეს მეშახტები შევიდნენ და გააგრძელეს სამუშაო პროცესები და აი რა შეთანხმება იყო, რატო დაირღვა და თქვენ თუ ხართ საქმის კურსში? და ამ საქმებლებს ზოგადად ეგ ახასიათებთ. იტყვიან რაღაცას, დაპირდებიან ხალხს, მე აღარასრულებ. მაშინ მე როგორც მახსოვს ის გაფიცვა იმით დამთავრდა რომ
მუშაობა უნდა გაგრძელებული იყო ისევ ისე ძველი სისტემით, როგორც მანამ არჩევნებამდე იყო. ანუ რა დაირღვა? აერთეთ დაირღვა ეს, რომ მოტყუებული დარჩნენ ზეპირსიტყვიერი პირობა დადო ადმინისტრაციამ, რომ აღარ შეცვლიდა შრომის სანაზღაურების სისტემას. თუმცა აღმოჩნდა, რომ როგორც ამბობს 1 იანვრიდან მას კრიზისი ეწება, იმიტომ რომ სოფლიო ბაზარზე და ასე შემდეგ არის თემები, რომელიც მეშახტეებისთვის ძნელად გასაგებია და ნაკლებ საინტერესო და ვიწყებს ზადებას ამ კრიზისთვის ეხლავეო ამბობს. აქ ემატება ისიც, რომ როგორც ჩანს არჩევნებამდე შტატების არასწორი დამატება მოხდა, გაიზარდა შრომითი კოლექტივი და ახლოვით 300-400 ადამიანით, ამან ეხლა შექმნა პრობლემა, იმიტომ რომ როგორც ჩანს ადმინისტრაცია უარს ამბობს იმ დამატებითი ნახშირის მოპოვებაზე, რის გამოც ეს ხალხი დაიმატა. ეხლა სთავაზობს მუშებს, რომ ერთი ვარიანტი, რომ ისევ ისე დავტოვო სისტემა და ხელფასი არ დაგაკლდეს, მაშინ ერთი 300-400 ადამიანი უნდა შევამციროს. ეხლა ეს ადამიანები ერთმანეთის სოლიდარულები არიან, არც ეს არ უნდა არავის გაწირვა. ნუ ფიქრობ, სიტუაცია ჩიხურია. ამ მომენტისთვის მე მდგომარეობა გამოულად მიმაჩნია და კიდე ერთხელ მოუწოდებ ყველას, ვისაც შეუძლია ამ პრობლემაში ჩაერიოს და რამენაირად მოაგვაროს, უნდა ჩაერიოს. ადმინისტრაციული სამსახური გადაწყდა. მეშახტეთა მიმართვა და მოთხოვნები ადმინისტრაციის მიმართ. სამუშაო პირობების გაუმჯობესება, ვინაიდან და რადგანაც ელექტროტექნიკიდან გადაგვიყვანეს ხელით მუშაობას. ელმავლების გამართვა. ხელფასის მომატება, რადგანაც გაგვიორმაგდა სამუშაოს. სამუშაო ადგილზე შესაბამისად საქმისა ხალხის რაოდენობა. ორი კაცი, ხუთი კაცი მაგივრად, ორ კაცს რო უშვებ. ხელფასის დარიგება მოხდეს თავის დროზე და არა დაგვიანებით. ღამის საათების ანაზღაურება განსხვავებული იქნეს დღის საათებიდან. მაღაროს მუშა დაცული იქნეს უსაფრთხოებისაგან. მაღაროელი დაზღვეული იქნეს სიმართლის თქმის შემდეგ სამსახურის დაკარგვიდან. სრული სამუშაო დღეების შესაბამისი ანაზღაურებით და ეს არ მოხდეს ხალხის შემცირებით. ხელფასის მომატება იმის ფონზე, რომ ბოლო თვეებში ძალიან შემცირდა. ეს მოთხოვნები დავწერეთ დღეს. შევიტანეთ. რაღაც საპრეტენზიო ამაზე. ეს გამქვენ მოძრაობას. შევიტანეთ ზაქარიან და შევიდოთ, შეგახოთ ხელმძღვანელობა და უფრო ცივილიზებული პირობებში დავისაუბროთ. აი თქვენ მოთხოვნებთან დაკავშირებით და ეს იაჯობეს თორე აქ ახლა აქ რო გამოვიდნენ, აქ რო ვისაუბროთ, მე მგონი არ გამოვა ხო? კეთითონ, ვისაც თქვენ გადაწყვიტავთ, აქ კავშირებიც არის, მე მგონი რა გავხოთ. ჩვენ შემოვედით. აი კეთითონ უთხარეთ, ასე უფრო შესაძს მოისვენეთ, მე და უფრო უთხარეთ, მე მგონი რა ასე. ჩვენ შემოვედით ბერჯერ და ბერჯერ ქონა ლაბარაკი. ამ შემოსვლებით არაფერი არ გაკეთეთ. ახლა კეთილი ინებეთ, მე ამას ვიტყვი. ა მე მგონი დემეთახმე. მიხედეთ ისე საქმეს, რომ მოაგვარეთ ეს საქმე, გვითხარით ბიჭებო, მოგვარებულია საქმე. გამოვალთ ეგრევე სამუშაო. აი რა საკითხებია, ჯერჯერობით ჩამოთვლილი. არაფერი არ არის იქ იმნაირი საკითხები ჩამოთვლილი, რასის შესრულებაც არ შეიძლება. დაწერეთ ფურცელზე და დაარტყით ბეჭედი, აბიჭებო. 10 დღე რომ უნდა გამოვიდეთ. გაკეთებული, მეტყვი ჩვენ შემოვედით. ველაპარაკეთ ბატონ სტრაიგოსკისაც, ველაპარაკეთ ქალბატონ ნათიასაც, თურმავას შევთანხმდით. არ მეტყული, ხო შევთანხმდით, რომ 6 თვის განმავლობაში ყველაფერი იქნება ეგრე. ამგენი წასვლის 3 დღის მერე ბატონი ჯემალი თბილისიდან როგორც ჩამოვიდა ეგრე გაგვიცხადა რომ აგერ არის ყველა, მე მგონი არ მოვიტყულები. თუ ვიტყულები გამაჩერეთ ბიჭებო. ხო. გვითხრა რომ უნდა გადავიყვანოთ მუშები 10 დღიან სამუშაო დღეზე. ყველას ვთხოვდი, ყველას ვემუდარებოდი თვითონ მე. რომ ხალხს ემუშავ ის 10 დღე მაინც. ყველანაირად ვცდილობდით და დავრბოდით იმ ხელშეკრულ ხელ მოწერებს ვაგროვებდით. ისავლეთ ჩვენ, ჩვენი ძალებით. როცა ეს აქ უნდა გაკეთებულიყო თვითონ. თვითონ შახტის ადმინისტრაციას უნდა ეზრუნა ამაზე, რომ ხარს აკერნერვიულებ, უბრალოდ არ გასგები. მამაღლა მიდოლაბა რა ხო ყველამ გაიგონოს. მამაღლა მიდოლა კი არ ყვირი ვარ. ნერვიულობ. ჩემო კაი კაცო, მიდო ნერვიულობ, რომ მუშაობს მომ და არაფერი არ მაგდა, რო არ ვიმუშაო, მაინც არაფერი არ მექნება, ხო? თქვენი ლაპარაკით გამოდის იმუშავეთო. პროცენტები გადაიხადეთ, ეს არაა თქვენი ბრალი, ჩვენო პროცენტები გვაქვს. ეს ჩვენი ბრალია და ჩვენი პრობლემებია, მაგრამ თქვენ ცხოვრების ბრალია. მაგრამ თქვენიდან გამომდინარე ჩვენ
გამოდის რომ ერთხელ გითხარით რომ კი ბატონო შევთანხმდით ამ საკითხზე რომ 6 თვე იქნება ძმა უასე არც ხელფასები მოგაკდებათ და ყველაფერი დარჩება იგივე პირიქით რომ ის ხარ ოცხა ჩვენ მოთხოვნები უნდა გქონოთ და ხელფასების მომატებაზე გაგვიხადეთ ისე საქმე რომ ბოლო-ბოლო დავტოვოთ ასე იყოს ეს საქმე ასე ეს საკითხი დავტოვოთ ასე შევთანხმდით სამი დღის მერე დაიწყეთ ათღიან მერე მიხვდით რომ ხალხი ნაღდად გაიფიცებოდა ბიჭო ბრმები არც ერთი არ ვართ უყურებთ ნახშირი გადის მე ამას უყურებს მო აგერ ეს ხალხი უყურებს ყველა ნახშირი შახტიდან გამოდის შახტიდან გადის მანქანები გაუჩერებლი როგორც მუშაობდნენ ისე მუშაობს ჩავდივარ ქვემოთ სადგურზე სადგურზე ვკითხულობთ თუ არ გჯერავთ თქვენ და მაგას გვიმტკიცებთ და მაგითინ გვაბოლებთ ბოდიში ამ სიტყვაზე ჩევიდეთ ძმა ვეგერ სადგურზე გადმოგიღებთ დღიურს განახებთ როგორც გადიოდა ნახშირი ორი დღე არა აქ მარტო ელმავლებს საქედან გადანდარნი ნახშირი ერთი არჩევნების დღეს და არჩევნების მეორე დღეს დანარჩენი როგორც გადიოდა ნახშირი ტყიბულიდან გადის ისავლე ისე განახეთ იმ ნახშირს სად გადის და ვის მიაქ აი იმ კომპანიებს მიაქვთ რომელიც ხა კომპანიებზე თქვენი ზახთ რომ ეს ხალხი გააჩერდნენ და ჩვენ აღარ გვამარაგებენ მიაქვთ რაშია საქმე კაცო ეს რო გამოვედით ამით ყველაფერი გაგუბუჭებია არაფერ ძალიანაც არა თქვენი გამოსვლა არ გინდა მე მგონი აპელი არ გაგუბუჭებია მე მგონი რავი ყველაფერი გაგუბუჭებია და ფამი დაგამბობა დამთავრდა გამოვისვნე თქვენი ბაზაზე კითხვა მე ხო არ ქონა მოსვლენე ორი დღის გამოსვლა შეგვიძლია იქ ვიყავით ავარიაზე ამის უკლება მე მგონი გაგუბუჭები და აპელი გაგუბუჭებია არაფერ პირიქით კაიე რო გამოვედით მოვისვნე დავშვები და ჩამოყალიბდები ხო კი ბატონო თქვენ ჩვენი იქნება მოსვლა არაფერი არ გამოვა შეიძლება ერთმანეთს ვაწყენიოთ კიდო კენი დატოვნა ვარ. რავიც, აბა, გაბრაზებულები ვართ. არ ნავაწყენიოთ ერთმანეთს არა, თუ გაბრაზებულები ვართ, ნიტო გამო. შეიძლება გვაქვს ხომ არა, თუ ლოგიკურად ვიჯერეთ, ერთმანეთს არ ვაწყენიოთ.